დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ შევდავრდით ვილაპარაკეთში. დილამშვიდობისა. საქართველოში განათლების ხარისხის გასაუმჯობესებლად და ევროპულ სტანდარტებთან გასათანაბრებლად განათლების სამინისტრო გამოსავალს ახალ რეფორმაში ხედავს. განათლების ხარისხის უზრუნველყოფის სისტემის გამოწვევებსა და გაუმჯობესების გზებს მიეძღვნება სწორედ დღევანდელი ვრცელი კონფერენციაც. თუმცა მანამდე კონკრეტულ მაგალითებსა და საგანმანათლებლო სისტემაში არსებულ ყველა მწვავე პრობლემაზე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ბატონ გიორგი შარვაშიძე დილამშვიდობისა და ასევე განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი კალტენი ელენე ჭიბლაძე. მადლობა რომ მოხვდით. სანამ გკითხავთ უშუალოდ ამ რეფორმაზე, რაში ხედავთ ამ რეფორმის თქვა ეფექტურობა სამომავლოდ, მინდა გთხოვოთ რომ შევაჯამოთ თქვათ ზოგადი სურათი და ის პრობლემები თქვათ, რაც ყველაზე მწვავედ დგას და საჭიროებს პირველ რიგში გადაჭრას და გადალახვას. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. უპირველესი პრობლემა, რომელიც დგას და გამოწვევებს დგას განათლების სისტემის წინაშე, რა თქმა უნდა, ეს არის ხარისხი განათლების. ის თუ რამდენად ხარისხიან ფიგებს ჩვენი ახალგაზრდები განათლებას. ეს რა თქმა უნდა დაკავშირებულია კიდე სხვა საკითხებთან, საქართველოს მოაწერე ხელი ასოციაციას კავშირთან, ასოციირებული წევრები რას ნიშნავს ეს საგანმანათლებლო სივრცისთვის, ჩვენი უმაღლესი სკოლისთვის. ეს რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ ხდება ინტერნაციონალიზაცია პროცესების, ხდება უფრო ადვილი გადაადგილება ევროპის სივრცეში ჩვენი სტუდენტებისა, მობილობა გაიზრდება, უვიზო რეჟიმი ამას ხელ შეუწყობს. ეს რა თქმა უნდა გამოწვევასაც გულისხმობს ჩვენი ქართული განათლების სისტემისთვის, იმიტომ რომ კარგი სტუდენტი უნდა შევინახოთ. როგორ უნდა შევინახოთ კარგი სტუდენტი? ალბათ ვისაც ხარისხიანი განათლება აქვს საქართველოში და აი ამ საკითხებს ეძღვნება ჩვენი რეფორმის ნაწილი, რომელიც გულისხმობს საერთო ევროპულ სისტემაში ინტეგრაციას. აქ ნაგულისხმები ესეც რომ საქართველო უნდა გახდეს ამ ერთიანი სისტემის ნაწილი. ჩვენ შეუერთით იმ ორგანიზაციას, რომელიც ქვია ევროპული კვალიფიკაციების ორგანიზაცია, რომელიც ასოცირებული წევრები ჩვენ უკვე გავხდით, და გულისხმობს იმას, რომ ხარისხის შემოწმება იქნება ახალს და ახალი სტანდარტით. და ამ ახალ სტანდარტებს მიეძღვნება დღევანდელი კონფერენცია, რომელიც ტარდება ევროპის საბჭოსთან ერთად. ექსპერტები ჩამოვიდნენ, ძალიან დიდი დონე, მაღალი დონის ექსპერტები, და იმედი არის, რომ ჩვენ მოახერხებთ, რომ 15 წლიდან დავიწყოთ რეალური ქმედება ამ მიმართულებით. და აი რაში მდგომარეობს ეს რეალური ქმედება? გასაგებია, რომ თქვა, ეს უნდა გაუმჯობესდეს. ყოველთვის ვამბობდით და ვამბობთ, რომ რაღაც პრობლემები არის, რაც გამოსასწორებელია და ასე შემდეგ. აი რა მიმართულებით უნდა იმუშაოთ აქტიურად, რომ ეს ხარისხი ზოგადად გაუმჯობესდეს? მოგახსენებთ ერთ-ერთი და დავამატებ იმას, რაც ბატონმა გიამ უკვე მოგახსენათ. ერთ-ერთი მთავარი არის, რომ ნდობა თავად უმაღლესი განათლების მიმართ ამაღლეს. ის უნდა ამაღლეს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ერთ-ერთი გზა ამის არის ზუსტად ეს ფორმალური ცენტრალიზებული ხარისხის უზრუნველყოფის სისტემა, რომელიც ჩვენ გვაქვს. ანუ ჩვენ ვაფასებთ უმაღლესებს და ნახულობთ რა ტიპის განათლება გვაქვს ჩვენ და როგორ შეგვიძლია ეს შევადაროთ და დადება თუ არა ის ევროპულ სტანდარტს. აქამდე ჩვენ 2014-ის ჩათვლით პრინციპში უფრო პრევენციულ ზომებზე ვიყავით გადასული, ანუ ჩვენ უნდა გვენახა ის საერთო ჩარჩო, რომელიც კანონმდებლობით არის დადგენილი, მას აკმაყოფილებს თუ არა ესა თუ ის უმაღლესი. მაგრამ შინაარსზე ყურადღების გამახვილება სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ მოახერხეთ. 2015-დან გვინდა ზუსტად ეს გავაკეთოთ. ანუ სტანდარტები, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვაფასებთ უმაღლესებს, ის უნდა შეიცვალოს ისე, რომ შევძლოთ ჩვენ ხარისხის და შინაარსის განსაზღვრა. ამა თუ იმ პროგრამის, ამა თუ იმ პროფესორ-მასწავლებლის, ამა თუ იმ ლაბორატორიის და ასე შემდეგ. ანუ ეს კომპლექსურია. ანუ აქციდის, როგორც ვთქვათ, სასწავლო პროცესი, ვთქვათ, კადრების, არ ვიცი, გადამზადება იქნება, ეს ინფრასტრუქტურა, თქვათ, ყველაფერი კომპლექსურია. ყველაფერი კომპლექსურია. ჩვენ განვასხვავებთ და გვაქვს ორი ტიპის შეფასების სისტემა. ერთი არის ეგრეთ წოდებული ინსტიტუციური, ანუ მთლიანად უმაღლესი. როგორი არის ამას ვაფასებთ, ანუ ინფრასტრუქტურას ვაფასებთ, ვაფასებთ პროფესორ-მასწავლებლებს და ვაფასებთ თვითონ სწავლის პროცესს და მეორე არის უკვე აკადემიური პროგრამების შეფასება. ეს არის ზუსტად ის შინაარსობრივი კომპონენტი, რომელზეც ყურადღების გამახვილება მოხდება 2015 წლიდან. ბატონო, ალბათ ამის შემდეგ გაიზრდება ნდობას ჩვენი უმაღლესი სასწავლებლების მიმართ უცხოეთიდანაც, ხო? ანუ უფრო მეტი სტუდენტი ჩამოვალდო ჩვენთანაც, ხო, სასწავლებლებში? გასაკვირველია. მე თამას გეტყვით, ხო, თაშორისო, საქართველოსში საკმაოდ დიდი არის რაოდენობა უცხოელი სტუდენტებისა. 7800 სტუდენტი არის დაახლოებით უცხოეთიდან ჩამოსული, ვინც სწავლობს საქართველოში. და ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეული მიმართულებები ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული მიღწევები. თუმცა
კალბატონმა ელენამ რაც ახსენა აქ, თუ ერთი მომენტი არის, რომ შეფასება არის არამხოლოდ ასე ვთქვათ დაჟის მექანიზმი, არამედ დახმარების მექანიზმი. აქ დაგება თვით შეფასება, მე შეჭადის გუნდი, ექსპერტთა გუნდი, რომელიც აფასებს ამ თვით შეფასებას, მე უმაღლეს საწოლებულ შეიძლება მიეცეს ვადა გამოსასწორებლად იმ ნაკლობამებს რაც ჰქონდათ და ეს არის ჩვეულებრივი პრაქტიკა თავისუფლებაში, ჩვენი უმაღლესი სკოლები ჩართულია რა თქმა უნდა ამ საქმეში და კიდევ ერთი რამ საინტერესო არის, ეს არის არამხოლოდ ის სტატიკური შეფასება იმ პროგრამებისა, რომლებიც არსებობს, მთელი კომპლექსი არის. მაგალითად, დასაქმების კოეფიციენტი, რამდენი კურსდამთავრებული დასაქმდა, დასაქმდა თუ არა თავის სპეციალობით. მეკეთება ეწოდებული tracer studies, ანუ 5 წლის შემდეგ ასაკეთებს ეს ხალხი 10 წლის შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან საინტერესო რამ, თუმცა ის ცოტა ხოლმე. მაგრამ როგორი გამოხმაურება მოყვა, თუ არიან თვითონ უკვე თქვა საქმის კურსში ეს რეფორმა უნდა გადადეს. როგორც ის უკვე 2015 წლიდან, ანუ თვითონ როგორ აღიქვამენ, ანუ ამ საკმაოდ მტკივნეულ და მრავალ ეტაპებში პროცესსა რა. მოგახსენებთ ამასაც, პროცესი თვითონ დავწერით მინიმუმ 1 წელია უკვე ამაზე მუშაობთ და ამაში ჩართულები არიან უმაღლესი წარმომადგენლები. ჩვენ გვაქვს 12 სამუშაო ჯგუფი შექმნილი ზუსტად სტანდარტების გადახედვისათვის და ამაში 9-ია ჩართულები არიან უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლები. 11 ჯგუფი მუშაობს იმ მიმართულებებით, რომლებიც ეგრეთ წოდებულ ეროვნულ საკვალიფიკაციო ჩარჩოში გვაქვს. ანუ სოციალური მეცნიერებები ცალკე მუშაობს თავის სტანდარტებზე, ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები ცალკე მუშაობენ თავის სტანდარტებზე, აქედან გამომდინარე მოცული გვაქვს მთელი სპექტრი. ამდენთ ისინი ნამდვილად ჩართულები არიან და წარმოდგენა აქვთ რა ტიპის ცვლილებებზე გვაქვს საუბარი, თუმცა ცხადია 2015-დან, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ეს პროცესი დაიძრება, პირველი ნაწილი, პირველი ნახევარი წლი ზუსტად დაეთმობა უმაღლესებთან მუშაობას იმისათვის, რომ ამ ახალი პროცესისთვის ისინი მოემზადონ და მოერგონ ანუ აუცილებლად ეტაპს. და სწორედ ამ პრობლემებზე გამახულებთ ყურადღებას დღევანდელ კონფერენციაზე, ხო, რომელიც სტარტდება. ამაზეც რომ გითხრათ მოკლედ, ანუ რა ხდება ამ კონფერენციაზე, როგორც ვთქვი, ჩამოდიან ხო სპეციალურად ექსპერტები? გამოდიანები ძალიან სერიოზული ექსპერტები ჩამოდის იმისთვის, რომ შევაჯეროთ ის თუ რასაც ვაკეთებთ ჩვენ, რამდენად შეესაბამება ევროპა ფულ სისტემა ზოგადად. და მეორე, ელენეს საუბარს გავაგრძელები, 15 წლიდან მოხდება პილოტირება ამ პროგრამის, ანუ უმაღლეს სასწავლებლებს მიეცემათ საშუალება, რომ თვითონ თავისი ნებით, ასე ვთქვათ, ჩაერთონ ამ პროცესში. ბევრს არ უწევს ფოთაშორის ავტორიზაცია და აკრედიტაცია ამ პერიოდში, უწევს 16 წელს ბევრს, მაგრამ უკვე ბევრმა გამოსვლა სურვილი იმისა, რომ უნდა წავიყვნენ პირველები, პიონერები, ასე ვთქვათ, ამ საქმეში, რათა მეტი დრო ჰქონდეთ იმისთვის, რომ მე ის ნაღვლოვანებები ან ხარვეზები, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს, რომ გამოასწრონ და მეტი დრო დარჩებოდ სამუშაოდ. ეცილი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, გისურვებთ წარმატებებს. მადლობა, გავდივართ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ შემოგიეცდებით უკვე პარტახულიშასთან.